ტენისიონი მეშვიდე საუკუნის პირველი ნახევრის ჯვარ გუმბათოვანი ტაძარია, რომელიც გორიდან 12 კილომეტრზე, ატენის ხეობაში, მდინარე ტანას მარცხენა ნაპირას მდებარეობს. Ბოლო წლებში ტაძრის კეთილმოწყობისთვის მრავალი სამუშაო ჩატარდა, რათა ტურისტებისა და ადგილობრივთათვის ღირსეული დახვედრის მოწყობა ყოფილიყო შესაძლებელი. Ძალიან სამწუხაროა ის ფაქტი, რომ სხვადასხვა მედია საშუალებები ცდილობენ უარყოფით კონტექსტში მოიხსენიონ ტაძრის მსახურები და სასულიერო პირები. Ჩვენ ყოველთვის ვეცდებით რეალური თვალით დაგანახოთ არსებული სიტუაცია, რათა არ მოხდეს მოსახლეობაში ცრუ ინფორმაციის გავრცელება. Სარეაბილიტაციო სამუშაოების დროს გადაღებული კადრებით დასტურდება ის, რომ ხდებოდა აღმოჩენილ სამარხებში ნაპოვნი ძვლების გასუფთავება და ყუთებში ჩაბრძანება, შემდგომ კი მათი საეკლესიო წესით დაკრძალვა. Ასევე გორისა და ატენის მიტროპოლიტ ანდრიას ლოცვაკურთხევით ხდება პანაშვიდის გადახდა. მეოცე საუკუნის 60-70-იან წლებში ატენის სიონში დაიწყო არქეოლოგიური კვლევა. არქეოლოგიური კვლევის მიზანი იყო შესწავლა ატენის სიონის მიმდებარე ტერიტორიაზე ძველი არტეფაქტების. საქართველოს ხელოვნების მუზეუმის და ჩუბინაშვილის ინსტიტუტის ერთდროული ექსპედიციები მუშაობდნენ ატენის სიონში. ხელმძღვანელები იყვნენ პროფესორი გურამ აბრამიშვილი და აკადემიკოსი ზაზა ალექსიძე. ისინი მუშაობდნენ ატენის სიონის კვლევაზე და ამ კვლევის შემდეგ შესწავლილი იქნა ატენის სიონის მიმდებარე ტერიტორია, აღმოჩენილი სამარხები შეგროვდა და დაიმარხა ერთ ადგილზე და ამჟამად მიმდინარეობს ამ ძვლების იდენტიფიკაცია. ფულის სამუშაოები დაიწყო 2-3 თვის უკან, მოპირკეთებით სამუშაოები. ამ სამუშაოების დროს ჩვენ დაფდა ახალი სამარხები, მოხდა ამ სამარხების გადაბზანება ყუთებში, ნაწილი მუშავდება და ნაწილი გადაბზანდება ისევ ყუთებში. ამ სამუშაოების შემდეგ ეკლესიას მიეცემა ვიზუალურად ძველი ფონი. უფლის შეწევნით ტაძრის ტერიტორიაზე მიმდინარეობს ეზოს კეთილმოწყობის სამუშაოები, რაც გულისხმობს ტურისტვისთვის, მომლოცველისთვის ისეთი ზონის შექმნას, სადაც შესაძლებელი იქნება როგორც დასვენება, როგორც გასაუბრება კიდე მოძღვართან, კიდე ლექციის ჩატარება თუნდაც აუდიტორიასთან, ასეთი ზონა მოეწყოს. ყველაფერი თავისი კეთილმოწყობითი პირობებით, რა თქმა უნდა. ამისთვის გახდა საჭირო მიწასთან შეხება, მიწის სამუშაოების შესრულება, ზოგი გასუფთავებითი სამუშაოები არის, ზოგი გადაკეთებითი სამუშაოები არის და ამ სამუშაოების მსვლელობის პროცესში აღმოჩნდა, რომ ისეთ ადგილებზე, სადაც არც ვიცოდი და არავინ არ იცოდა, ძვლები იყო დაბრძანებული, ასე დავარქვათ, ერთად თამოყრილი და როგორც აღმოჩნდა 60-იანი 80-იანი წლების არქეოლოგიური სამუშაოების შემდეგ ეთქობა შეაგროვეს ეს ძვლები ერთად, ვინაიდან არც მითითებული იყო ვისი საფლავები იყოს, აი არანაირი მითითებაც არ ყოფილა ვისი საფლავები იყო, არც ჯვარი ედო, არც ვიცოდით, არც იცოდნენ მაშინას, რომ იქ საფლავები იყო. უბრალოდ არქეოლოგიური სამუშაოების დროს აღმოჩნდა ეს ჩვეულებრივი მოვლენა, ყველგან სადაც მიმდინარეობს არქეოლოგიური მშენებლობა და შეიძლება ეს მოხდეს უბრალოდ ქუჩაში სადმე, არამარტო ტაძართან ახლოს და ძვლებს რო პოულობენ. შემდეგ ამ ძვლებს ჩვენ ასე ვიქცევით, ჩვენ ასე ყუთებში, რა თქმა უნდა, ახალ მეშოკის პარკებში. არავის შეურაცხყოფას არ ვაგანებ, უბრალოდ აღმოჩნდა რა მიზეზით იყო და ვისი ბრალი იყო, არ ვიცით. ეს ძვლები ცემენტის მეშოკებში იყო და ისე იყო დაღმარხული, რა თქმა უნდა, ყველა არა, მაგრამ ალბათ არქეოლოგიური შეგროვების დროს ჩვენ გადაღებული გვაქვს ყველა კადრი, თვითონ ეს გათხრებიც მიმდინარეობდა დღისით, მზისით, ადამიანები ხედავდნენ როგორ ასრულებდით ამ სამუშაოებს და ყოველდღიური ფიქსირება მიმდინარეობდა, როგორც ვიდეო, ასევე ფოტოფიქსირება შესრულებული სამუშაოებისა და იქ ძველი კადრები კარგად ჩანს, ვინ როგორ მუშაობდა, რით მუშაობდით და როგორ სად ჩავაბრძანებდით და სად შემდეგ, როდესაც დასრულდება ეზოს სამუშაოები, გამოიყოფა სპეციალური ადგილი, სადაც დაიგრძალება უკვე შესაბამისი პატივით, შესაბამისი
ამას თავისი წესი აქვს, საძვალე გაკეთება შეიძლება, ჯვარი დაიგმება, შეიძლება პატარა ნიშნი დაიდოს, რომ აქ განისვენებს ძვლები იმ ადამიანების, რომლებიც აქ იყვნენ დაკრძალული და არ ვიცით ვინ იყვნენ, შესაბამისი წესი. Ჩვენ პანაშვიდებს ვუხდით მაგ ძვლებს, როგორც დაკრძალვის შემდეგ, მანამდეც, ასე რომ ასეთი სამუშაოები იქნება ჩატარებული. Mușoabis procesul de a șeptăva zulebi, vihept, vasuptaevt, micizgan, tu aset sa ciroe baris, am șem treba și beuri, scoada sa meșoke și cochakredi, cam vasuptaevt am meșoke bidanac, șem de gvaurzanept, utepși, sanam utebi, mova manam de meșoke și udept, imidoro, iste hoarta i greba, tako unda. Შემდეგ ყუთებში ვაბრძანებთ, გამზადებული გვაქვს ეს ყუთები, დაახლოებით 8-10 ყუთი უკვე შევსებული არის და მოხდება მათი პატივით დაკრძალვა.